დღეს დაიკითხა ორი მოწმე, ორი დაზარალებული, რომლებმაც მიუთითეს ორ ბრალდებულზე, გიორგი კიროვალიძეს და კობა ებიტაშვილზე და მიუთითეს მათზე, რომ მათ მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. ერთ შემთხვევაში ერთმა მოწმემ განმარტა, რომ გიორგი კიროვალიძე მას მუშტი დაარტყა თავის არეში, რის შემდგომაც იგრძნოთ კივილი და დაეცა ძირს. მეორე მოწმემ განმარტა, რომ არაერთმა აქციის მონაწილემ მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა, მათ შორის ბლაგვის საგნით მიაყენეს ჭრილობა და ამის შემდეგ კობა ებიტაშვილმა მას თავში ჩაარტყა მუშტი. ასევე ვნახეთ ვიდეო ჩანაწერები, სადაც ნათლად გამოჩნდა ერთ შემთხვევაში გიორგი კიროვალიძის მიერ განხორციელებული ძალადობა და მეორე შემთხვევაში კობა ებიტაშვილის მიერ განხორციელებული ძალადობა. ამ მოწმემ ლურსმანაშვილმა თურსტურად მახსოვს წინა პროცესზე კუპრეიშვილს დაადო ხელი და ახლა ებიტაშვილს და როგორ ახსენებს? არ ვიცი, მე სხვა პროცესზე არ ყოფილვარ. თუმცა საქმის მასალების მიხედვით მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა კობა ებიტაშვილმა. დათვალიერების ოფისში მან მონაწილეობა მიიღო ჩანს კობა ებიტაშვილი. აბიტოსკოპური ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით პიროვნება, რომელიც აღნიშნულ დაზარალებულს უთხრამს ხელს, არის კობა ებიტაშვილი. სხვა პროცესზე რა მოხდა? რაც შეეხება ხელისდადებას, აქ ამბობს, რომ შემდეგ მოხდა ვიდეოს დათვალიერება, ან მანამდე ამასაც ვერ იხსენებს ვიდეოს დათვალიერება, როდის მოხდა, რამდენი ხანი გრძელდებოდა და ამბობს, რომ თავდასხმას ეხურა შავი კეპი. ამ შემთხვევაში ვიდეოში ადამიანს, რომელიც მას თავს ესმის, შავი კეპი არ ახურავს. კონკრეტულ ვიდეოს რაც შეეხება, რაც აქვს წარმოდგენილი, არის TikTok-დან ამოღებული. აქ აბიტოსკოპური ექსპერტიზა ჩატარდა და ექსპერტმა თქვა, რომ შეუძლებელია დადგენა იმის თუ ვინ არის კონკრეტული პიროვნება და თვითონ ამ მოწმის იდენტიფიცირებას ფიზიკურად ვერ ხდება, იმიტომ რომ ზურგი დგას, ასე რომ არ მგონია ეს მის მიერ მიცემული ჩვენება საერთო, ეს ყველაფერი აჩენს ეჭვმასთან დაკავშირებით, რომ მას სხვა ვიდეოები აჩვენეს, უთხრეს ვინ იყო ეს კონკრეტული პიროვნება და ამის შემდეგ მოხდა მისი გამოკითხვა. ის თავადაც ვერ ადასტურებს, ჯერ ვიდეო აჩვენეს და შემდეგ გამოკითხეს თუ პირიქით იყო და ზოგადად გამოკითხვის დროს შეიძლება აჩვენეს ვიდეო, ამასაც არ ამბობს და არ ახსოვს. უამრავ დეტალს ვერ იხსენეს და საბოლოო ჯამში გვიჩნდება ეჭვი, რომ მას გამოძიება დაიხანა, არასწორად მოხდა კონკრეტული მტკიცებულების მოპოვება, გამოძიება დაიხმარა, მიაწოდა მათ შორის სახელით და გვარი, ეს ადამიანი ამბობს, რომ ხშირად უყურებს ბრძოლებს, სხვადასხვა ჩემპიონატებს, თუმცა UFC დაასახელა, ამბობს, რომ ტელევიზორიდან და ინტერნეტიდან იცნობს გიორგი კიროვალიძეს და ტელევიზორიდან როგორ იცნობ მეთქე, როცა ვკითხე, მითხრა, რომ YouTube იქონდა ტელევიზორში ახსენე, ასე უყურებ და ამიტომ იცნობს ტელევიზორიდან. კიდე კაი PlayStation-ის როგორ თამაშობს ტელევიზორზე, თორე კრატოსაც შეიძლება იცნობდეს ტელევიზორიდან. არა მხოლოდ დაცვის ხარი, ბრალდების ხარის მიერ წარმოდგენილი აბიტოსკოპიური ექსპერტიზა, შემდეგ მოხდა ექსპერტის დაკითხვა და ექსპერტი ამბობს, რომ შეუძლებელია იმის დადგენა, ეს გიორგი კიროვალიძე არის თუ არა, კონკრეტულად ასეთ ფასური გამოსა შეიძლება ეს არის, შეიძლება არ არის. მოსე გამოდის, რომ შეიძლება მე ვარ, მაგრამ შეიძლება არც ვარ.